როგორ ახართ მეგობრებო? ხო ხართ ჯანებში მაგრად? შუაღამის რომელი საათია არ ვიცი. არიზონას მთებში ესეთ ლამაზ დაწყნარებულ ადგილას ვდგავართ მე და ჩემი რაში. როგორი სახელი აქვს? VNL. ვინა ჩებეკაი. ახალი ტრეილერი მომცეს. ძველს დაერხა, იმიტომ რომ დაძველდა. დაძველდა და აი ეს საბურავი, ამას ჯვარი წერია. ეს საბურავი ფაქტიურად შიგნიდან მოირყა აი ეს თითები რა, რაზეც ბოლტი მიდის. ეს შიგნიდან მოირყა და მოკლედ კინაღა მოძვრა. ხო და წაიღეს აი ამ ფირმის, აი ეს ფირმა, ამ ფირმას ქვია Extra Lazy და ეს ფირმა აქირავებს ამ ტრაილერებს. ესე რომ ვთქვათ, ტრაილერების გამქირავებელი ფირმაა. აბა მუშაობს ყველაფერი, მუშაობს. ხო და მოვიდნენ მეორე დღეს. მე ანუ ყოველ 2 საათში ერთხელ ვაჩერებ ხოლმე და ვნახულობ მანქანას, იმიტომ რომ გამოვცადე რა არის, როცა მანქანას არ ამოწმებ. მოკლედ, ყველაზე მინიმუმ მანქანას გააფუჭებ რა, არ შემოწმებით. ხო და რო მოძრაობ, ყოველ 2 საათში ერთხელ ვაჩერებ ხოლმე მანქანას. ესეთი ის ჩამომიყალიბდა, რა ქვია, ჩვევა. ხო და თუ არ გავაჩერე, თითქოს რაღაცა მაწუხებს ხოლმე, ესე ვარ ხოლმე რა. მოკლედ, აი ესეთი პატარა ვიდეოებს ჩავწერ ხოლმე მეგობრებო, თქვენ რო არ მოიწყინოთ ხან. ხანდახან. ხო და განახებთ ხოლმე ამერიკის შეერთებულ შტატებს. ესეთი ჩამკეტებია კარგი სხვათა შორის. რატო არა? აი, რო კარგად ჩანს. აი ესე ჩამოვაცვავ, ეს კარები აქედან რო გაიღოს, ეს დაიჭერს. აი რამეა. ნახოთ შიგით რა ხდება. არაფერიც არ ხდება, რა უნდა ხდებოდეს რო პრინციპში. ცოტა მტვერია, მაგრამ მთლიანობაში კაი მანქანაა. ესე იხურება ჩვენი ძმა. დღეს აი ამ ადგილზე გვაქვს დატვირთვა. დავიტვირთებით და დღეს ღამე მივიტანთ მე და ჩემი მანქანა ტვირთს. აქ სხვათა შორის პირველად ვარ. არაფერი ახალი მეგობრებო, პრინციპში. ბიჭები დგანან. თუ გოგოები, რა ვიცი. ხანდახან ქალებიც არიან ხოლმე. ორ გრიხინებს ჩემ მანქანა. მოგეთ მეგობრებო, ჯანზე იყავით რა, არ მოიწყინოთ, რაც მთავარია რა.